დღეს საფრანგეთის დროშები დაშვებულია და მთელი მსოფლიო გლოვობს 12 ადამიანის ტრაგიკულ გარდაცვალებას, რომელიც მოყვა საშინელ ტერაქტს. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს სახელით გამოთქვათ მწუხარებას და თანადგომას უცხადებთ იმ ადამიანების ოჯახებს, რომელიც ამ ტერაქტის შედეგად დაიღუპნენ. ასევე თანადგომას უცხადებთ ფრანგ ხალხს და საფრანგეთის მთავრობას. Министрма თავის განცხადებაში ბრძანა, რომ საქართველოს ამ ძიმე მომენტში არის საფრანგეთის გვერდით.